ამერიკაში უამინდობის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 48-მდე გაიზარდა. დაღუპულთა უმეტესობა ქვეყნის აღმოსავლეთ შტატებიდანაა. სტიქიამ საერთო ჯამში 12 შტატი მოიცვა, სადაც დაახლოებით 90 მილიონამდე ადამიანი ცხოვრობს. სტიქიის შედეგად ელექტროენერგიის გარეშე დარჩა 200,000-მდე მაცხოვრებელი. პარალიზებულ დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის მოძრაობა სამშაბათიდან ნაწილობრივ აღდგა, თუმცა ამდრომდე დახურულია სამთავრობო და საგანმანათლებლო შენობების ნაწილი. სავარაუდოდ, ისინი პარასკევამდე არ გაიხსნება, რადგან სინოპტიკოსები მოსახლეობას მოსალოდნელი შტორმის შესახებ აფრთხილებენ. კვლავ შეფერხებით ფუნქციონირებს ვაშინგტონის აეროპორტიც. გასულ დღეს 700-მდე რეისი გაუქმდა. უამინდობა აზერბაიჯანში. თოვლის სახით მოსული ნალექი და მოყინული ქუჩები ათობით ავტოსაგზაო შემთხვევის მიზეზი გახდა, თუმცა სამართალდამცველების ინფორმაციით ინციდენტის შედეგად არავინ დაშავებულა.